ტელეკომპანია ახალს და ეს არის გადაცემა თემა დღესაც როგორც ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვან თემაზე მოგვიწევს საუბარი რა ხდება საქართველოში მიმდინარე პროცესებზე სწორედ ის ახალგაზრდა პოლიტიკოსები გვესაუბრებიან რომლებიც მუდმივად ბრძოლის წინა ხაზზე დგანან თუმცა იმდენად მაინც არ ჩანან საზოგადოების ფართო ფენაში დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ნიკა მოსიაშვილი, გირჩის წარმომადგენელი და დაიცავი არჩევანი გიორგი შევაშიძე და ლაშა დიაროვის სტრატეგია აღმაშენებელი. მადლობა იმისთვის, რომ პანდემიის მიუხედავად და უტრანსპორტობის მიუხედავად მაინც შეძელით ჩვენთან მოსვლა და მეთანხმებით, რომ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაში გვიწევს კიდევ ერთხელ შეხვედრა. არჩევნების შემდეგ თქვენ ჩემი სტუმრები არ ყოფილხართ. სწორედ ამიტომ ძალიან მაინტერესებს თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებიც ყოველთვის აქციის წინა ფრონტზე ხართ წარმოდგენილები პირადად, როდესაც CSGO-ს წინ მიმდინარე აქციაზე ჩვენ მოვედით, ჩვენი გადამღები ჯგუფი, სწორედ თქვენ იყავით ისინი, რომლებიც პირველები ჩაგწერეთ. ნიკა, თქვენგან რომ დავიწყოთ, იმ დღის მერე რა შეიცვალა, რას ხედავთ და ღირდა თუ არა ის ყველაფერი რა გზად გამოიარა დღემდე? ალბათ ზოგადად ეს ერთულია ხომ საკითხი რა ღირდა რა არ ღირდა იმიტომ რომ რადგან მაშინ ჩავთვალე რომ ჩემი აქტიურობა და ჩემი ესე ვთქვათ ნაბიჯი პოლიტიკაში მიიღება ეხაც იგივე აზრზე ვარ შეცვლით შეიცვალა თუ არა რამე ამით მე არ ვუყურებ ამას ღირდა თუ არა მე პირველ რიგში იმიტომ ვაკეთებ იმას რაც ვაკეთებ რომ აი ჩემი სინდისი მკარნახობს და მე მინდა რომ ესე გავაკეთოთ ამიტომ ვაკეთებ მე მეორე კიდე უფრო ალბათ უფრო მეტი მონდომებაა საჭირო რომ ის შედეგები დადგეს რაც პირველ რიგში მე მინდა და ზოგადად ბევრ ადამიანს უნდა ხა იქაც თქვენ აქცია ახსენეთ CSGO-სთან ახსენეთ აქცია პარლამენტთან კი ბატონო იყო ეს შეიცვალა თუ არ შეიცვალა მე მგონია რომ რაღაცა მაინც შეიცვალა ну საბოლოო ჯამში ერთპარტიული პარლამენტი გვაქვს და ეს მე მგონი საყოველთაო სიცხვილეა ეს ჩვენ დავბრუნდით წარმატებით საბჭოთა საქართველოში ერთპარტიული პარლამენტი გვაქვს ეხლა მე ჩაი დეპუტატები გვინდა და ნამდვილად სულად ვაღოთ ერთპარტიული პარლამენტი მეორე პარტიაც არის ეს ხო ეხლა პარლამენტში შესვლის შემდეგ შეიქმნა პარტია ხო ეს ხალხი გამოიყო პატრიოტ ალიანსს ამდენად ვიცით მე აქ მარასოც არ მქონია რომ პატრიოტ ალიანსი და ქართული ოცნება ფუნდამენტურად განსხვავებული ხედვების ხალხი არიან ისინი შეხმატკივრებულები იყვნენ და ეს კიდე მე მაშ გახსოვთ ალბათ ბიზნა ივანიშვილის სიტყვები რომ თავიდან რომ მე ერთადერთ ოპოზიციურ ძალად პატრიოტ ალიანსი მესახება საქართველოში და შეიყვანა კიდეც პარლამენტში ბიზნა ივანიშვილმა თუმცა საგულისხმოა ის რომ პატრიოტ ალიანსში ვისაც ეკუთვნოდა მანდატი ვისაც ჰქონდა მოპოვებული იმ ადამიანებმა უარი თქვეს პატრიოტ ალიანსის კი რაღაცნაირად პროტესტის გზნობა ჰქონდათ პატრიოტ ალიანსში და უარი თქვეს მაგრამ ეხლა მე სხვა ხალხი შევიდა ну ესეთი ამბავი ფორმალური ეს ვაფსარცხვის ახლა გამოდის ეს სამწუხაროა რომ აი ესეთი რაღაცა პარლამენტის თავმჯდომარე რომელსაც აქვთ პრეტენზია იმაზე რომ ქვეყანაში დემოკრატიას აშენებენ და ასე გამოდის და ინჯიას არსებობის გამო გეუბნება რომ უკვე ორპარტიული ვართ უკვე ორპარტიული ვართ მაშინ როდესაც ძალიან ბევრი პარტია უნდა იყოს პარლამენტში ყველა ის ადამიანში პარტია მაინც უნდა იყოს რომელსაც გადალახა ბარიერი მინიმუმ 7 მაინც უნდა იყოს პარლამენტზე შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ლაშა თქვენ ხართ ადამიანი რომელმაც ჩვენს ეთერშიც განაცხადეთ რომ არ შეწყვეტ ბრძოლას და იბრძოლებთ ბოლომდე მოგესალმებით იესალმები მაყურებელს გილოცავთ ახალ წელს დღესასწაულებს ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი მე ესე მგონია და ასე ვთვლი რომ მანამდე არ უნდა შევწყვეტოთ ბრძოლას სანამ გვცნობთ რომ ქვეყანაში არის უსამართლობა ქვეყანაში ძიმე კრიზისთან ერთად არის ძალიან დიდი უსამართლობაც სამწუხაროდ ადამიანის უფლებებს პატივს არ ცემენ ხო ჩვენ ვხედავთ რომ ხალხმა გამოხატა თავისი ნება მივიდა არჩევნებზე
დიდი გაყალბების ზეწოლის და სხვა ასე ვთქვათ მეთოდების გამოყენების მიუხედავად მისცა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ხმა, მაგრამ 90 დეპუტატით სამწუხაროდ ისევ მაინც ბიძინა ივანიშვილი პარლამენტში წარმოდგენილი. ეს უსამართლობაა. გარდა იმისა, რომ ეს არის თვალებში ნაცრის შეყრა. ამის შეგუება, რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად მიუღებელია და დარწმუნებული ვარ, რომ ჩემთან ერთად კიდე იმ ახალგაზრდებისა, ვინც ჩვენს გვერდით იბრძოდა და იმ საზოგადოებისთვისაც, ვინც 20 ივნისს ჩვენ გვერდით იდგა, მიუღებელია ეს ყველაფერი და არ შეეგუება ამას. არავის არ ეგონოს, რომ აი ახლა მან მიდივარ ზუსტად. არავის არ ეგონოს, რომ რაღაცა იდეა ფიქსი იყოს ჩვენთვის პარლამენტში არ შესვლა ან აი ამ კრიზისის შექმნა. ხო პირიქით ეს ცუდია, არავის არ უნდა რომ ქუჩაში მიმდინარეობდეს პროცესები და არა ვთქვათ პარლამენტში. არავის არ უნდა, არავის ინტერესებში არ არის ვთქვათ სახელმწიფოს რაღაცა სახელმწიფოსთვის პრობლემების შექმნა. ჩვენ ხო უმძიმეს კრიზისში ვართ როგორც ეკონომიკურში, ისე პოლიტიკურში. არავის თვითმიზანი ეს არ არის. უბრალოდ სხვა გამოსავალი არ არსებობს. ჩვენ არჩევანი მოგვყარეს, წაგვართვეს. ამ პარლამენტში შესვლით ფაქტობრივად ჩვენ ლეგიტიმაციას ვაძლევთ ბიძინა ივანიშვილის, ხო ეს არა, რომელმაც სამწუხაროდ ხალხის ნებას გადააბიჯა და დაწერა ის შედეგი, რა თვითონ უნდოდა. გადაწყვიტა ისე, როგორც თვითონ სჭირდებოდა. თორე მე თუ მკითხავთ, აუცილებელიც არის, რომ ის მოლაპარაკებები, რომლებიც მიმდინარეობს და ჯერ კიდევ არ დასრულებულა ველოდებით, ხო ჩვენ მეხუთე რაუნდს. დასრულდეს წარმატებით. მე პირადად ესე მსურს. და დარწმუნებული ვარ, ვინც საღად აზროვნებს და ვინც ლოგიკურად აზროვნებს, ყველა სურვილია, რომ ეს მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდეს და საქართველოს ამჟამინდელმა ხელისუფლებამ იხმაროს გონება, კეთილგონიერება გამოიჩინოს და დაათმოს ის, რაც ეკუთვნის ხალხს, დაუთმოს თავისი უფლება და მოგცეს ის, რაც ჩვენ გვეკუთვნის. ეს იქნება სწორი. თქვენ მაინც ამბობთ, რომ საჭირო არის ვადამდელი არჩევნების რა თქმა უნდა, ის მოთხოვნები, რაც აი ამ მოლაპარაკებებში წამოყენებულია ოპოზიციის მხრიდან, ეს მოთხოვნები უნდა შესრულდეს აუცილებლად. დარწმუნებული ვარ, რომ მხოლოდ ამ გზით შეიძლება იმ კრიზისის დაძლევა, რაც დღეს ქვეყანაში გვაქვს, ხო? და აუცილებელია, ესე მგონია. არავის არ მოწონს ის, რაც ხდება, დამიჯერეთ. კი, ნამდვილად არ მოწონს, იმიტომ რომ მე პირადად ვიცი ძალიან ბევრი ადამიანისგან, რომ ისინი ოპოზიციაზეც კი განაწყენებულნი არიან და ამბობენ, რომ ოპოზიციამ ვერ დაიცვა მათთვის მიცემული ხმები. სწორედ აი ამ კითხვით მინდა თქვენთან გადმოვიდე, გიორგი, თქვენი არასამთავრობო არის დაიცავი არჩევანი, რამდენადაც ვიცი, თქვენ ახლაც აპროტესტებთ და კანცელარიასთან კარავი კიდევ გაშლილია. რამდენად შეძელით თქვენ არჩევანის, თუნდაც თქვენი პირადი არჩევანის დაცვა და აპირებთ თუ არა გააგრძელოთ ბრძოლა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დავეთანხმები ლაშას იმაში, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. შესაბამისად, გავართ იქ, სადაც უნდა ვიდგეთ და ვაპროტესტებთ და გავაპროტესტებთ იქამდე, სანამ შედეგი, რაც გვინდა, რაც არის საქართველოს ხალხის ნება, არ დაიდება. ეს შედეგი არის დავალდებით, რომ იქნება ვადამდელი არჩევნები, პოლიტპატიმრების განთავისუფლება და ლოკდაუნის მოხსნა იმ ფარგლებშიც არის ეს შესაძლებელი. დავიწყებ იქიდან, რომ დღეს მიუხედავად იმისა, რომ წარმოადგენენ ოპოზიციურ ფლანგს და განწყობილი ვარ ოპოზიციურად და ვიბრძვი 2012 წლიდან ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, დღეს ოპოზიცია არის სუსტი. სუსტი არის იმიტომ, რომ გამომდინარე იქიდან, როცა პირველი კრიზისი შეიქმნა და გაზაფხული იყო ეს გემახსოვრებათ ძალიან კარგად ყველას, ჩვენი ფასილიტატორი ელჩების მონაწილეობით შედგა მაშინ მოლაპარაკებები, რომელსაც დაერქვა 8 მარტის შეთანხმება, მაგრამ ის შეთანხმება ბოლომდე არ შესრულდა. არ შესრულდა, იმიტომ რომ დღესაც საპატიმროებში არიან ეს ადამიანები, ვინც იმ შეთანხმების შედეგად უნდა გამოსულიყო. აქედან გამომდინარე, ჩვენს ოპოზიციას რომ გამოეჩინა უფრო მეტი პრინციპულობა, დამდგარიყო ისეთ დონეზე, როგორზეც უნდა დამდგარიყო, ის შეთანხმება შესრულდებოდა მაშინ, დღეს სხვა შედეგი გვექნებოდა. ქართული ოცნება არის დღეს პოზიციაში, რომ გაზდის და აკეთებს. გაუვა იქამდე, სანამ ოპოზიცია არ იდგება იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეზეც უნდა იდგას. ჩვენ ერთეული აქტივისტები, რომლებიც აქ ვზივართ, დავდივართ ყოველდღიურ რეჟიმში, ვაპროტესტებთ ყოველდღიურ რეჟიმში, გვირივართ, გვიჭერენ, გვირთხავენ და ასე შემდეგ, ჩვენ ამას გავაგზავნებთ, მაგრამ ის მანდატი და ის უფლება, რაც გააჩნიათ მათ, აი მათ უნდა შეასრულონ ბოლომდე რა.
თბილ სავარძლებში ჯდომა არ ნიშნავს, რომ ჩვენ ქვეყანას ეშველება, რა იმიტომ რომ დღეს საქართველოში არის ისეთი კრიზისი, როგორ კრიზისი არ ყოფილა შევარდნაძის დროსაც. იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი ჩამონგრეული არ არსებობს სტრუქტურა, რომელიც გამართულად მუშაობს. კრიმინალი ყვავის. ერთადერთი 90-იან წლებისგან განსხვავებით იმით, რომ გვაქვს დღეს შუქი, მაგრამ შეიძლება ხვალ ესეც არ გქონდეს რა. ამიტომ თავარი პასუხისმგებლობა ეკისრება ამათთან ბრძოლაში ოპოზიციას და იმ ლიდერებს, რომლებიც გამოდიან და გვეუბნებიან, რომ არიან ლიდერები. ძინა ივანიშვილმა ქართული ოცნება დატოვა და მეტიც პოლიტიკიდან საერთოდ წავიდა. მართველი გუნდის ხელმძღვანელი არის ადამიანი, რომელიც 20 ივნისის ღამეს სწორედ აი თქვენი მოთხოვნით წავიდა პარლამენტის თავმჯდომარის პოსტიდან. აი რა შეგიძლიათ თქვათ ამაზე, როდესაც მან დატოვა ის პოსტი, მოხდა 20 ივნისი, აი თქვენ როგორც 20 ივნისის ღამის მონაწილეები რას ფიქრობთ? რამდენად შეძლებს კობახიძე აი ამ ოცნების მართველი გუნდის ხელმძღვანელად დარჩეს დიდხანს და თქვენი რეაქცია როგორი იყო, როდესაც გაიგეთ, რომ ის აირჩიეს თავმჯდომარედ? ჩემს ირაკლი კობახიძე ერთ-ერთი ყველაზე კომიკური ფიგურა არა მარტო ქართულ ოცნებაში, არამედ ზოგადად ქართულ პოლიტიკაში. წარსულშიც და აწმყოშიც ერთ-ერთი ყველაზე კომიკური პერსონაა. ბიზნა ივანიშვილის წასვლას ალბათ სხვა ჭრილში უნდა განვიხილოთ, მაგრამ რაც შეეხება კობახიძეს ჩემ როცა ეს წამოიჭრა ეს იდეა და უკვე რომ დაამტკიცეს და ეხლა სამადობელი წერილს ვკითხულობთ კობახიძეს და მოსვინე გულის ყურით მოსვინე მეთქი აბა იქ რაღაც ესეთ არაფერი არის შეცვლილა იმიტომ რომ შეეძლო ქართულ ოცნებას და ბიზნა ივანიშვილის რომ უფრო პრინციპული ადამიანი, უფრო ისეთი გონიერი ადამიანი დაენიშნა, დაეტოვებინა მის ნაცვლად. და არა კობახიძე, მაგრამ არა წოთ მაგათ გონიერი ადამიანი. ხო, ეს თუ ბიზნა ივანიშვილი აბსოლუტურად და ეს როგორც ამბობს ისე მიდის პოლიტიკიდან, მაშინ მის ინტერესში უნდა ყოფილიყო, რომ ირაკლი კობახიძე არ ყოფილიყო პარტიის თავმჯდომარე. თუ ირაკლი კობახიძე პარტიის თავმჯდომარე, ის ვიცით, რომ ირაკლი კობახიძე არის უპირობო და უსიტყვოდ შემსრულებელი რა ვიცი, ხელით ბიჭი არა, მოკლედ ბიზნა ივანიშვილის და მე ეს მიჩვენს ეჭვს, რომ რატო ირაკლი კობახიძე და რატო სხვა ადამიანი არა, რომელიც შედარებით უფრო ნაკლებად კომიკურია, დიდ ქართულ ოცნებაში ყველა კომიკურები არის, მაგრამ ნაკლებად კომიკურია, უფრო მეტი პრინციპულობა შეიძლება გამოიჩინოს, მაგრამ არა, ირაკლი კობახიძე. აი, გესახებათ თქვენ. არ მესახება, არც ერთ არ მესახება, რა ვიცი, არც ერთ არ მესახება და ნელ-ნელა ესე როგორც წავიდეს, გაიკლიფებია ნელ-ნელა, მან წავიდნენ, წაშავდნენ, მაგრამ არ მესახება არც ერთი არავინ. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ შეიძლება და სხვა ადამიანი ყოფილიყო ნებისმიერი გარდა ირაკლი კობახიძის, იმიტომ რომ ირაკლი კობახიძეს ვიცით როგორი პერსონაჟი არის, ეს ხო ჩანს რა. თან მეორე საკითხია, რომ უსიტყვო მონამორჩილი არის, ოშიტყოში აქედან ესე ჩანს და ეს არის ბიზნა ივანიშვილის. აქედან გამომდინარე, მე ეს მიჩენს კითხვის ნიშანს, თუ ბიზნა ივანიშვილი მიდის და არანაირი კონტაქტი არ აქვს, როგორც თქვა, ტელეფონით უნდა იმას აქვს, არ დამეჭიროთ, ხო? ანუ თუ მართლა ეს ასეა, მაშინ ცოტა გონიერი ადამიანი ხოლმე დატოვა პოსტზე, ასე პარტია ხომ შენ რითაც ამაყობ, აი მთელი 8 წელი და აი ეს რაღაცა 8 წლამდე პერიოდი ამასოში მიუძღვენ და ამით რომ ამაყობ და გამარჯვებული ხალხის და გამარჯვებული პარტიის რომ ვისაბარებ, ხო? საბოლოო ჯამში ვინც არ უნდა დაეტოვებინა თვითონ დარჩენილიყო ბიზნა ივანიშვილი ის პროცესი რაც ელის ახლა ქართულ ოცნებას ეს ადრე თუ გვიან მალე დადგება დაშლა იმიტომ ეს ადამიანები არ არიან გაერთიანებული იდეის გარშემო არ არიან ის ადამიანები გაერთიანებული ეს ადამიანები ძალაუფლების გარშემო არიან გაერთიანებული და ბიზნა ივანიშვილის გარშემო თუ ბიზნა ივანიშვილი მათთან წავიდა მე ამას გავიგებ იმით თუ რა მოხდება ქართულ ოცნებაში თუ ქართულ ოცნებას იმაზე ადრე ვიდრე რაღაცა გარეგანის სიგნალებით და გარეზე მოქმედებით რა დაემართება მე მივხვდები ხო წასულა ეს კაცი ლაშა აი იმ კითხვას რაც ახლა დავსმინდა დავამატო კიდევ რომ აი ხა ნიკამ აღნიშნა რომ ქართული ოცნება დაიშლება თუმცა ფაქტია რომ ჯერჯერობით რომ ხედავ მხოლოდ ოპოზიციას რომელშიც არის განხეთქილება თუმცა ქართულმა ოცნებამ მუშაობას დაიწყო პარლამენტის შეიკრიბა კომიტეტებით შექმნეს და სხდომებიც მიმდინარეობს კი ბატონო ჩემი აზრით პირველ რიგში ერთი რამ მინდა გითხრათ ახლა კი რა თქმა უნდა გაყავდა არჩევნები რა თქმა უნდა ახლა 40%-ზე მეტი არ მიუღია ნამდვილად ქართულ ოცნებას და 50-58 მაგრამ რაღაც ნაწილი მიიღეს ხო ხმებისა და ის ხალხი ვინც
ქართულ ოცნებას ხმას აძლევდა, რეალურად ხმას აძლევდა ბიძინა ივანიშვილს, ეს ხო ყველამ კარგად ვიცით ხო, იმიტომ რომ ამ ჯგუფში თუ გუნდში შეკრებილი ადამიანები რეალურად არ არიან პოლიტიკოსები. ესენია რაღაცა პოლიტიკური ბექგრაუნდის მქონე ხალხი არ არის. ესენი არიან ბიძინა ივანიშვილის ზოგი თქვა პირველი დაცვის წევრი იყო, ზოგი ექიმი და რა ვიცი, ასე მოსამსახურეები იყვნენ. მათთვის არ მიუცია არავის ხმა. აი იმ ხალხმა მისცა ბიძინა ივანიშვილის ხმა და რეალურად აი ზუსტად თავისივე მომშევლისადმი არის უპატივცემულობა ეს და თავისივე მომშევლისადმი არის უპასუხისმგებლობა. როდესაც შენ გენდო ის ადამიანი და ამ დროს მე არჩევნებიდან რამდენიმე თვის თავზე იძახი რომ მე პარტიას უტოვებ უსახურ ირაკლი კობახიძეს, ხო? ეს ხო არ არის რაღაცა სერიოზული გავლენის და ინტელექტის მატარებელი ადამიანი, ეს არის ჩვეულებრივი ბიძინა ივანიშვილის მონა, რომელიც ალბათ მლიქველობაში სხვებზე უფრო ძლიერი აღმოჩნდა და უფრო უკეთესად მოახერხა თავისი ამ მლიქველური ნიჭის გამოვლინება ბიძინასთან და ბიძინამაც დაუფასა ეს ნიჭი. აი ეს არის და ეს. რაც შეეხება ახლა ქართულ ოცნებას, მე დარწმუნებული ვარ, რომ აი თვითონ ქართული ოცნების წევრებსაც კი ბოდიში და ხდებათ აი ესეთ პარტიაში ყოფნა, რომელიც დღეს ქვეყანას მართავს, რომელიც ერთპარტიულად კომუნისტური პარტიასავით ზის მარტო პარლამენტში, ხო, იმ რა ქვია, იმ სამი კაცის თუ არ ჩავთვლით, რომელსაც ოპოზიცია დაარქვეს და აი ასეთი სოციალისტები. ხო, ევროპელი სოციალისტები, რომ აი ამ ორ სიტყვასთან არც ერთთან რო კავშირი არ აქვთ, არც ევროპელებთან და არც სოციალისტებთან, ესეთი ხალხის სოციალისტებთან უფრო აქვთ კავშირი ევროპელები. მილიონერები არიან სამივე, ნახე, დეკლარაციები ეგეთი სოციალისტი მე არ მინახავს. ხო და კი, ხო, ასე რომ ნაკლებად არიან. ხო და აი ესეთი პარტიის წევრობა დარწმუნებული ვარ, რომ აი ძალიან ეხამუშებათ თვითონაც, მაგრამ ასიზამ სარგებელს ნახულობენ, იქ საკუთარ ბიზნესებს ფარველობენ და ასე შემდგომ და ამიტომაც იტანენ ამ ყველაფერს და ირაკლი კობახიძე, რა ვიცი, ახლა ვერავინ სერიოზულად ვერ წარმოიდგენს, რომ ნამდვილად რაღაცის მართველია, ახლა ამაში დარწმუნებული ვარ შიგნითაც და რა თქმა უნდა საზოგადოებასაც ესეთი ახმა აქვს, რომ ირაკლი კობახიძე არის ერთ-ერთი ჩვეულებრივი მარიონეტი, რომელიც თავის ასე ვთქვათ, აი ამ კარიერაში ერთ-ერთ ყველაზე სამარცხვინო ლაქად იქცა 2000 გახსოვთ ხო 20-ში რა სამარცხვინო განცხადებებს აკეთებდა გავრილოვის სავარძეში ჩასმასთან დაკავშირებით და აი ეს ფიგურა დღეს მართავს ქართულ ოცნებას. ნუ რა ვიცი, ახლა ეს არის სირცხვილი ნამდვილად. გიორგი, როდესაც კობახიძე გახდა პარლამენტის თავმჯდომარე ქართული ოცნების, მან განაცხადა, რომ შეიქმნება კომიტეტი, რომელიც დაითვლის აი ამ ხმებს და თუ 1%-იანი გადაცემა მაინც იქნებაო, ის პირობას დებს, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება და მეტიც საერთოდ წავალ პოლიტიკიდან. აი ამაზე რას ფიქრობთ, რამდენად არის ახლა უკვე, აი ამდენი ხანი გავიდა, ხო, არჩევნების შემდეგ, რამდენად რეალური იქნება ეს ხმების გადათვლის პროცესი, საერთოდ არის თუ არა ეს კონსტიტუციით და ოპოზიცია დადახვდება თუ არა აი ამ შეთავაზებას. მოდი დავიწყებ იქიდან, რომ ირაკლი კობახიძე არის ჩვეულებრივი ოდიოზური ფიგურა, რომელიც ვერ წვითავს აბსოლუტურად ვერაფერს. ჩამოკიდებულია მთლიანად ბიძინა ივანიშვილზე და რასაც ბიძინა ივანიშვილი ეთქვის და დაავალებს ზუსტად იგივეს ახმოვანებს რა. აი ესე უხეშად შეგვიძლია ვთქვათ, ეგ არის აი რუსეთის დუმაში როზის გვარს ვერ ვიხსენებ სამწუხაროდ. აი ჩვეულებრივი რუპორია ქართული ოცნების, ანუ რასაც ეთქვიან, რაც არ უნდა უთხრან, არ გააჩნია თავისი რაღაცა ის რომ გადახედოს ღირს თუ არა ამის საკითხო პირდაპირ ახმოვანებს რა. მაგრამ ცოტა ფუნდამენტურად და ცოტა სიღრმისეულად რო შევიდეთ ამ ყველაფერში, გადავხედოთ მოდი გუშინდელ პოლიტსაბჭოს. ვინ არიან ამ პოლიტსაბჭოს? ნუ ბიძინა ივანიშვილმა კი გააკეთა განცხადება, რომ მივდივარ და საერთოდ დისტანცირდები და ასე შემდეგ, მაგრამ უყურეთ რა ხდება. პოლიტსაბჭოში არიან ის ადამიანები, რომლებიც არიან მისი ნდობით აღჭურვილი პირები. აბსოლუტურად, გინდაც გომელაური, გინდაც ტიკარაძე, გინდაც ვორსკი, გინდაც მაღლაფერიძე, აბსოლუტურად, რომელიც პირდაპირ ივანიშვილის პოლიტიკის და სიტყვის გამტარებლები არიან და ასევე გადავხედოთ მთავრობის შემადგენლობას, ვინ არის მთავრობის შემადგენლობაში. დღევანდელ პრემიერ-მინისტრ გახარიას აბსოლუტურად ან კვოტა არ გააჩნია მთავრობაში, იმიტომ რომ მისი კადრი ფაქტობრივად არ არსებობს იქ.
არიან ის კადრები, რომლებიც აწყობს ბიზნესს. ანუ სიტყვიერად დისტანცირება და თქმა, რომ მე მივიდივარ პოლიტიკიდან არ ნიშნავს იმას და ეს ხალხმა არ უნდა დაიჯეროს, რომ ის წასულია. ის არის სიტყვიერად წასული, შეიძლება ეკრანზე აღარ გამოჩნდეს, მაგრამ ისედაც იშვიათად ჩანდა, მაგრამ ეხლა საერთოდ იმ გამონაკლისის სახითაც აღარ გამოჩნდეს, მაგრამ ყავს ის ადამიანები დატოვებული, რომლებიც მის პირად სურვილს ჩვეულებრივად აი ესე გაატარებენ პარლამენტიდანაც, მთავრობიდანაც და პოლიცსაბჭოდანაც აბსოლუტურად რა. ეს არის დღევანდელი ირაკლი კოლბახიძე. ნიკა, ხომ თქვი რომ ხალხმა თუ ლაშან თქვა აღარ მახსოვს რომ ხალხმა ახმა მისცა ბიძინა ივანიშვილს. რადგან გირჩის წარმომადგენელი ხარ, არ შემიძლია ეს კითხვა არ დაგისვა. გირჩმა როგორც ახლა შექმნილი პარტიამ პირველსავე არჩევნებზე საკმაოდ კარგი პროცენტები აიღო, ხო და მეთანხმები. თუმცა შემდეგ მოხდა აი ამ გირჩის დაყოფაც. ანუ ის ამორჩეველი, რომელმაც გირჩს მისცა ხმა ისევე მოტყუებული აღმოჩნდა, შეიძლება ვთქვათ, როგორც დავუშვათ ქართული ოცნების ამორჩეველი, რომელმაც ხმა მისცა ბიძინა ივანიშვილს. აი პირადად რომელ გირჩს წარმოადგენ ახლა ჩვენთან და რო გითხრა რა ხდება აი ახლა ამ პერიოდში განცხადება გავრცელდა რომ კიდევ იქნება რამდენიმე გირჩი კიდევ დაარსდება. ეგ ვინ თქვა ხო, ჯაფარიძის განცხადება იყო და თქვა რომ კეთილს მაგაზე დახტება მით რა ახალი. კი ბატონო. აუ იმაში სასახად უნდა გეთანხმებით რომ ამორჩეველი მოტყუდა იქიდან გამომდინარე რომ გირჩი როგორც ესეთი იდეა ორივე პარტიას ორივე პარტიას ახალ პოლიტიკურ ცენტრ გირჩს რომელიც თავიდან იყო და მე გირჩმე თავისუფლებას როგორც იდეა რჩება იდეად ის იდეა არის თავისუფლებას დამყარებული იდეა და ადამიანებმა რომლებმაც ხმა მისცეს წინა გირჩი არსებობს შემავალ პოლიტიკოსებს და ასე რომ ვთქვათ მათ შორის მეც და ბევრ ადამიანს პარტიას ისინი ფიზიკურად ვერ შეიძლება რომ მოტყუებულები იყვნენ ვერ მოტყუდებიან იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ხმა მისცეს იდეას და მე მჯერა და ასეც არის რომ ეს ადამიანები იქნებიან და არიან ამ იდეის გამტარებლები ყოველთვის ესე შემდეგში თუ რამე მოხდება მე არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხა ესეა და მე დიდი წმენა მაგდა მანწაფს იმის რომ ვახტანგ მეგრელიშვილიც იაგო ხვიჩიაც და ალექსანდრა ფეშჩუც როდესაც იქნებიან თუ არ იქნებიან არ ვიცი შევლენ თუ არ შევლენ ეგ ამბავი არ ვიცი პარლამენტის თუ მის გარეთ გააკეთებენ გირჩის გაგზავნებენ გირჩის კეთებას ეგ ამბავია და საერთოდ არ დგას საკითხი ასე რომ ვინმე ხმები ესე რა ქვია ვინმე მოტყუდა ხმების მიცემთ იმიტომ რომ განსხვავებით სხვა პარტიებისაგან ჩვენთან ადამიანები ხმებს არ აძლევენ ფიგურებს ჩვენთან ადამიანები ხმებს აძლევენ იდეებს და ამ იდეების ედულებიან ეს ადამიანები ახლაც რაც შემეხება მე უკვე ვარ გირჩი მე თავისუფლების წევრი და ზურა ჯაფარიძის კი რაც ახლა გააკეთა ზურამ კი ბატონო ხო რაც შეეხება ეხა რაზეც თქვით ბევრი გირჩი შეიძლება იყოს კი ბატონო ეს ვისაც ანუ გირჩი არის რაღაცა არსებითი სახე რომელიც თქვენ რაღაც იდეას ამ შემთხვევაში თორე ნებისმიერი იდეა რომელიც თავისუფლებისთვის იბრძოლებს და ნებისმიერი იდეა რომელიც თავისუფლებაზე იქნება და დამყარებული შეუძლია ყველა ადამიანს ვინ აუგზავნოს ვინმე რამის კეთებას კი ბატონო რაც უფრო მეტი გირჩი იქნება მე მომწონს უფრო კარგია მე მომწონს იმიტომ რომ ადამიანებს რაღაცა ჩვენ თქვენ სწორად თქვით რომ კი არ გავიყავით გავიშალეთ არ დავშლილ ვარ გავიშალეთ ბევრი გავხდით კიდე ბევრი უნდა გავხდით აბა როგორ აი თუ დავუშვათ ის წარმომადგენლები გირჩის რომლებიც აი ხა დღეს სტრატეგია აღმაშენებელთან აპირებდნენ შეხვედრას და მომაპარაკების დაწყებას შევიდნენ მაინც პარლამენტში თქვენ მე მახსოვს თქვით რომ იქნებოდით წინააღმდეგი თუ რომელიმე ოპოზიციის წარმომადგენელი შევიდოდა ამ პარლამენტში ეს თვითონ გადაწყვეტილება ოპოზიციის წარმომადგენლებმა შევიდნენ თუ არა პარლამენტში მაგრამ მეორე ამბავია ამ ეტაპზე ზოგადად ამ ეტაპზე როდესაც ოპოზიციას ცალსახად აქვს ნათქვამი და მე ვისმენ ხოლმე ესე რა ქვია ახალ პოლიტიკურ ცენტრ გიჩსაგან ვისმენ ხოლმე რაღაცა გზავნებს ახლა პლებისციტის იდეა წარმოაყენოს რომელიც მიება თვითმმართველობის არჩევნებს და ასე მე ესე ვფიქრობ რომ უკვე წარმოყენებული პირობები რაც არის და პირველი პუნქტი რაც იყო პოლიტპატიმრების თემა სხვა როარ გავაგზავნოთ აი ეს ამბავი მხოლოდ და მხოლოდ ხო ამაზე ხელისუფლება არ მოდის
ამაზე მართული გუნდა ქართული ოცნება არ მოდის. მე ვერ ვხედავ აზრს, ვერც ლოგიკას ვხედავ, ვერც მორალს ვხედავ, ახალი იდეების დაბადების. ანუ რატო უნდა გააჩინო ახალი იდეა, როცა უკვე რა თან ამბობ, რომ ჩემთვის არის პრინციპული ხაზი, წითელი ხაზი, პრინციპულობა. თუ პოლიტპარტნიორების საკითხი არ გამოვა, არაფერზე თანახმაზე არ ვარ დანარჩენი, არ შევდივარ. და მთავრობა გეუბნება, რომ არ გამოდის ეს საკითხი და ახალი იდეებს თავაზობ. მაშინ უნდა თქვა, რომ ის რაც უნდა თქვა, რომ მაშინ მოვიტყუე, არ ყოფილა ჩემთვის პრინციპული ხაზი, ისა წითელი ხაზი, პრინციპულობა არ გამაჩინე საერთოდ, უნდა თქვა მაშინ, ხო? ანუ თუ ამბობ, რომ ეს ჩემთვის წითელი ხაზია და ამაზე გეუბნებია, რომ ეგ არ გამოვაო და მე კიდე ახალ რაღაცებს იდეებს გენერებას ახორციელებ, მე პირადად არ ვიცით გაუგებარია. და ვისურვებდი, რომ უფრო რაღაცა ისეთი იყოს, თან რაღაცნაირად არ მომწონს, როდესაც ძალიან ბევრი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ძალიან ბევრიც არა, მაგრამ ზოგიერთი სახეს დაგვარს არ დავასახელებ. ეხლა ოპოზიციაზე, თვითონ ოპოზიციაში მესამე პირს საუბრობენ ოპოზიციაზე, ანუ ხო, რაღაცა ისეთი, რა ვქნათ, ეგეთ მოცემულობაში ვართ, მე ჩემთვის რო გეკითხათ, ხო, არც მე არ მომწონს ოპოზიცია, როგორიც არის, ვისურვებდი უკეთესი და უფრო ჯანსაღი რო ყოფილიყოს ოპოზიცია, ვისურვებდი კი ბატონო, მაგრამ რა ვქნა ეხლა, ამ მოცემულობაში ვართ, ესეთ ქვეყანა გვაქვს, ესეთი ხელისუფლება გვაქვს, ასეთი ოპოზიცია გვაქვს, ამ ოპოზიციის წარმომადგენელი და ნაწილი ვარ მე. ხო, და ოპოზიციაზე მესამეში ვერ ვისაუბრებ. რა ვიცი, ნახოთ, იმედი მაქვს, რომ რაღაცნაირად მე ისე რაც ამბობენ, მე იმათი რაღაცა გაკუთვნილ მესმის, არა მარტო გიჩი მაქვს საუბარი ელისაშვილიძეს კი ბატონო, რაღაცნაირად შეიძლება სხვა პრიზმით უყურებენ, სხვა კუთხით უყურებენ, მაგრამ როდესაც არც წვავდა ჩამფურს, მე ორივე არ დაკარგო, რაღაცნაირად ესეთი გამოდის, იმიტომ რომ რაღაცნაირად კაცო, ან იმაზე თქვი, რომ პრინციპ მაშინ მე რო თქვი, რომ ჩემს წითელი ხაზზე მოვიტყუე და არ ყოფილა წითელი ხაზი, ხალხო მოგატყუეთ, ფეხებზე მკიდია ეგ ამბავი, ეხლა ახლა რაღაცას ვიფიქრებ. ან თუ იმას ამბობ, ეს მიმართულება უკვე აღარ განავითარო, მე ეგ მგონია. ლაშა ალბათ სოციალურ ქსელს აქტიურად ადევნებ თვალს და აი როგორც კი გაჟღერდა უკვე ეს იდეა, რომ აი თუ თვითონ მმართველობის არჩევნებზე ოპოზიცია გაიმარჯვებს, მაშინ ქართული ოცნებამ აიღოს ვალდებულება და ჩაატაროს თვითმადამდელი არჩევნები, საზოგადოებამ ძალიან ცუდად მიიღო და პირდაპირ იყო იქ შეფასებები, რომ ეს არის ერთგვარი ვაჭრობა, რომელიც გრძელდება ოცნებასა და ოპოზიციას შორის. მესმის კი ეს უბრალოდ იდეა იყო, მე როგორც ვიცი, იდეის დონეზე გაჟღერდა. ეხლა ერთი რაღაც უნდა გვესმოდეს, რომ სასახა კაპიტულაციაზე ალბათ არავინ არ წამოვა და ხელისუფლებას არავინ არ გადმოგაბარებს დღესვე. ამიტომ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ვარიანტებზე მსჯელობა, მე ვფიქრობ ნორმალურია, ეს არ შეთავაზება ყოფილა რაიმე კონკრეტული და არც როგორც ვიცი, მოლაპარაკებებში ყოფილა მსჯელობის საგნად ეს თქვენს მიერ დასახელებული საკითხი. თუმცა, როგორც ახლა იდეის დონეზე ამის განხილვა, კი, არსებობის უფლებაც აქვს და საზოგადოების მხრიდანაც უნდა დავინახოთ, რას ფიქრობს ამ იდეასთან დაკავშირებით ხალხი და თვითონ ოპოზიციის თუ ხელისუფლების წარმომადგენლებიც არ ვიცი, ხო, მაგაზეც ხელისუფლება მოდის თუ არ მოდის, ამაზე პასუხი არავინ არ იცის, ხო, ასე არა და რა ვიცი, ჩემთვის პირადად სასიხარულო იქნება თუ ხელისუფლება წამოვა დათმობებზე და მოიქცევა ლოგიკურად და გამოიყვანს ქვეყანას აი ამ ძიმე კრიზისიდან, რომელშიც შეიყვანა პოლიტიკური კრიზისი ამ კონკრეტულ შემთხვევაში და არა ეკონომიკური. ეს იქნება ყველაზე ლოგიკური, მაგრამ ის სხვა ეს რაღაც მსჯელობები, ვთქვათ, პლებისციტი ჩავატაროთ, ან ვთქვათ, თვითმმართველობის არჩევნები ჩავთვალოთ ამ პლებისციტად და ასე შემდგომ, ეს არის მხოლოდ იდეები, რომლებიც შეიძლება მსჯელობისას გამოიყენოს ერთმა ან მეორე მხარემ და ახლა აქ მე შეთანხმება რაზე მოხდება და როგორ მოხდება, ამას მე ნამდვილად ვერ გეტყვით. უბრალოდ მსჯელობისთვის ვფიქრობ საჭიროა სხვადასხვა ასე ვთქვათ იდეების წამოჭრა. პირდაპირ კაპიტულაციაზე რო რა თქმა უნდა, ახლა არავინ არ მიგვიწერს ეს წასახა. გერკე დაუშვათ და შევიდა კიდე სხვა ოპოზიციური პარტიები პარლამენტში, შევიდნენ. აი რა გეგმა გაქვთ შემდეგ უკვე აღარ იქნება ის პარლამენტი ერთპარტიული და ჩვეულებრივ პოლიტიკურ ცხოვრებას გააგრძელებს. აი მაშინ სად ხართ თქვენ და სად გესახება თქვენი მომავალი? დასაწყისში მივიწყო ჩვენ ვართ იქ, სადაც ამ წუთას ვდგავართ და ვიდგებით იქამდე, სანამ ეს მოცემულობა არ შეიცვლება. შესაბამისად, ეხა 2-3 კაცით მეტი შევა თუ არ შევა, ამას არსებითი მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს, იმიტომ რომ თუნდაც შევიდეს ის გირჩი, რომელსაც იაგო ხვიჩია და ვახო მეგრელიშვილი წარმოადგენენ, ან თუნდაც შევიდეს ალეკო ელისაშვილი თავის ერთად ეგ არ ცulis მოცემულობას რა.
ფაქტი არის და თავარი არის ერთი. ის ადამიანები, რომლებიც დღეს ბიძინა ივანიშვილის საბჭოთა პარლამენტში შევლენ, შეიძლება ჩაითვალოს და აუცილებლად ესე იქნება, რომ ისინი იქნებიან პოლიტიკური კვამები საქართველოში და ის ადამიანები ვეღარასდროს ვეღარ მიიღებენ ხალხის გნევს. ეს ცალსახად ნამდვილად შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ დღევანდელი მოცემულობა არის ისეთი, რომ შექმნილია ერთპარტიული პარლამენტი, ვითომ დამატებით რაღაც ევროპელი სოციალისტები და შევარდნაძის დროინდელი კომუნისტური ტიპები შევიდნენ ეხლაც სამი კაცი, რომელიც ფრაქციას ვერ ქმნიან, იგივე გირჩიც ის გირჩი, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, ეგენიც სამნი არიან, როგორც ვიცი და ვერც ეგენი ვერ შექმნიან ფრაქციას და პლუს ეს ორი ადამიანი რა. ის რო იქ მაგათი გაერთიანება მოხდეს, ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ ფუნდამენტურად სხვადასხვა აზროვნების ადამიანები არიან. ამიტომ ნუ შეგვჭამეს, თუ შეცვლა უნდათ შევიდნენ, მაგრამ ერთია ზუსტად რომ მანდ დამთავრდება მაგათი პოლიტიკური კარიერა. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ აი როდენდე შეიძლება გაგრძელდეს აი ეს მოლაპარაკებები ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, აი ამ დროს ხო ცხოვრება მიედინება, ძალიან გვიჭირს ეკონომიურად, მით უმეტეს ამას დავუმატეთ პანდემია, შეზღუდვები, აი ეს ჯარიმები, რომელ ჯარიმებზეც მე მინდა ახლა ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ. აი სადამდე შეიძლება ეს ყველაფერი გაგრძელდეს? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მცირე დრო დარჩენილი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დასრულდეს რა. იმიტომ რომ აი როგორ უნდა დასრულდეს? თუ ხელისუფლება არ წამოვა იმ დათმობაზე, იმ შეთავაზებაზე, მსოფლიო პოლიტიკას რო გადავხედოთ, ანუ ამერიკის შეერთებული შტატები ბრუნდება მსოფლიო პოლიტიკის ლიდერისკენ, ანუ ლიდერი გახდება ისევ, რო გადავხედოთ მსოფლიო პოლიტიკას, თუნდაც ინგლისს, თუნდაც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებს რა. შესაბამისად, ის გზავნილი, რაც უკვე გაკეთებულია, ჯერ მით უმეტეს ინაუგურაცია, მეგონი 2 დღეში არის, როგორც ვიცი, გაკეთებულია განცხადებები კავკასიასთან და კონკრეტულად საქართველოსთან და უკრაინასთან მიმართებაში. ეს ძალიან კაფეო გზავნილია იმისი, რომ ოლიგარქიული რეჟიმები მსოფლიოს მასშტაბით უნდა დასრულდეს. ეს ძალიან კარგად იციან დღევანდელმა ხელისუფლების, ჩვენმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომლებაც მიიტაცეს ეს არჩევნები და ისევ ზიან ხელისუფლებაში, ამიტომ ის ნაბიჯები, რაც მისცეს ბიძინა ივანიშვილის დისტანცირება, თუნდაც აი ამ კონტექსტშიც რო ავიღოთ, მიმართულია იქითკენ, რომ რაღაცა ეს თავისი რაღაცები გადაარჩინოს. პლუს ყველაფერთან ერთად ოპოზიციამ აუცილებლად, ოპოზიცია ჩემი საერთოდ არ უნდა დაждდეს მოლაპარაკებების მაგიდაზე, რომ ჯერ მომარტის შეთანხმება შეასრულონ ბოლომდე და მერე გააგრძელონ ამ დამატებით პირობებზე და საკითხებზე საუბარი, რომელიც არ შესრულდება ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ოცნება გამოვიდა და თქვა ჩვენთვის წითელი ხაზი არის არჩევნები, რომელიც არ დაინიშნება. სხვა რაზე უნდა ილაპარაკონ. პოლიტპატიმრებზე გამოვიდა თქვა, საქართველოში პოლიტპატიმრები არ არსებობენ. ამ დროს საპატიმროში ზიან პოლიტპატიმრები, იგივე ივერი მელაშვილი, იგივე ნატალია ილიჩოვა. ჩვეულებრივი პოლიტპატიმრები არიან, რომლებიც დასავლეთისგან არიან აღიარებული როგორც პოლიტპატიმრები. ამიტომ ეს ფუნდამენტალური საკითხები, რომელიც დგას, ძირითადი საკითხები რაც არის, გეუბნება პირდაპირ, რომ ჩვენ ამას არ შევასრულებთ. რაზე უნდა ილაპარაკონ? მე ვფიქრობ, სალაპარაკო არ უნდა იყოს, აქ უნდა გადაიდგეს ძალიან წყობრი და დაგეგმილი რადიკალური ნაბიჯები იმისთვის, რომ ამ ხელისუფლებას აიძულო გააკეთოს ის, რაც ეკუთვნის ხალხს. ახლა მინდა აი ჯარიმების განხილვა, რომლებიც არამხოლოდ აქციის მონაწილეების და აკავების შემდეგ არის გამოწერილი, არამედ თუნდაც ღია სივრცეში პირბადის სტარების არ გამოარის გამოწერილი. მაშინ ცოცხალი მაგალითი ხარ, რომელსაც ძალიან ბევრი ჯარიმა გაქვს, საკმაოდ სოლიდური თანხაზე ახვედი უკვე და აი ამ პერიოდში, როდესაც გვაქვს მართლა ეკონომიკური კრიზისი, აი რამდენად გესახება რეალურად, რომ შეძლებენ ეს ადამიანები ამ ჯარიმების გადახდას და როგორ ფიქრობ, რა უნდა გაკეთდეს, აი რა უნდა მოიმოქმედოს მთავრობამ თუნდაც, რომ ადამიანებს კიდევ უფრო მეტი ტვირთი არ დააწვეთ. კი ბატონო, პირბადის გამო არ დაუჯარიმები ვარ ჯერ არავის, მაგრამ მაქვს მე აქციების დროს დაწერილი ჯარიმები დაახლოებით 1500 ლარის ოდენობით მერიის მიერ დაწერილი ჯარიმა მაქვს და პლუს ეხლა 28-ში მაქვს კიდე ჩანიშნული სასამართლო ისნის საერთო კომისიასთან მომხდარი ინციდენტის გამო და სავარაუდოდ ალბათ იქაც ჯარიმას დამიწერენ. ეს რა თქმა უნდა ეხლა
უსამართლობა ის რაც ხდება, ადამიანი გამოხატავს თავის ას, თავის სათქმელს, ჩემი უფლებაა ნამდვილად რომ გავაპროტესტო, ხო მე იქ არც ბილცი ტყავ, არც ვინმეს ვუტყავ, არც ვინმეს წინააღმდეგობას უწევ, არაფერი. პროვოკაციაზე მოდიოდნენ ჩვეულებრივად, კადრებიც არსებობს ამისი, ყველაფერი შეგვიძლია ვნახოთ და შესაბამისად მიზღუდავდნენ მე ჩემი აზრით თავისუფლად გამოხატვის უფლებას, მიზღუდავდნენ პროტესტის გამოხატვის უფლებას და ამის საპასუხოდ 31 დეკემბერს დამირეკეს და მამცნეს რომ თქვენს წინააღმდეგო კიდევ ერთი ადმინისტრაციული სამართალწარმოება დაწყებულიო, კიო და 28 იანვარს მობრძანდითო და გაიმართება თქვენი პროცესიო. ალბათ კიდევ დაჯარიმებას აპირებენ. ასე ცდილობენ, იციან რომ ახლა ხალხს, მათ შორის ჩვენს აქტივისტებსაც და პოლიტიკურ პარტიებში მყოფ პირებსაც ახლა არ გვილხინს ფინანსურად და ცდილობენ რომ აი ამ ფორმითაც შეგვიქმნან დისკომფორტი, როგორღაც შეგვიშალონ ხელი პროტესტის გამოხატვაში, ზეწოლა მოახდინონ ჩვენზე. დარწმუნებული ვარ, რომ ამას ემსახურება და სხვა არაფერს. უნდა თუ უბრალოდ გაგაჩერდე. კი, დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის მათი მიზანი, რომ როგორღაც ფინანსურად დაგაზიანონ, რომ გაჩერდე. ასე მგონია მე, იმიტომ რომ სხვა ლოგიკურ ახსნას აქ ვერ ვხედავ. ან შეიძლება მეორე ვარიანტია, რომ სხვას ანახონ როგორ ის გჯიან შენ რომ იმან აღარ გაბედოს პროტესტი ასე ვთქვათ. არის ეს ვარიანტიც. რა თქმა უნდა, უსამართლობაა ეს ყველაფერი. რაც შეეხება აი ამ პირბადებთან დაკავშირებულ აკრძალვებს, ხა რა თქმა უნდა დავიცვათ წესები, დისტანცია, ყველაფერი, რომ არ მოხდეს ამ ვირუსის გავრცელება, მაგრამ ახლა ქუჩაში ყველანაირი დისტანცია რო დაცულია და ადამიანი რომ არ მოძრაობს გარშემო და უბრალოდ პირბადის გარეშე რომ გადაადგილდები, სადაც არც გარშემო 2 მეტრი კი არა, 10 მეტრის მანძილზე არავინ არ ყავს გაჩერებს პატრული და გაჯარიმებს, ეს რამდენად ლოგიკურია და საერთოდ რა სტანდარტში ჯდება, მე ამას ახსნას ვერ უძებნი ნამდვილად და ვფიქრობ, რომ სისულელია და უნდა გადაიხედოს გარკვეული ეს ტიპის აკრძალვები, ასე მგონია მე. აი საერთოდ რა შეხედულების ხართ აი ამ აკრძალვებზე, ითქვა როგორც ექიმი ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს და მე ჩვენ მოვისმინეთ კიდეც, როდესაც თენგიზ ცერცვაძემ პირველად განაცხადა, რომ ღია სივრცეში პირბადი არ უნდა ვატაროთ, თუმცა შემდეგ არის მოთხოვნა რომ დავატაროთ, მაგრამ დღეს იყო ყველაზე ისეთი განცხადება, რომელიც გამყრელიძემ გააკეთა ნიკა და განაცხადა, რომ თუ პირბადეს ვატარებთ უფრო ინტენსიურად და ყველა და თუ პირბადის ტარება 98%-მდე ავა, მაშინ აი მაისის ბოლოსკენ უკვე ინფიცირების რაოდენობა საკმაოდ შემცირდება. ანუ რა გვითხრეს ამით, აი ეს ყველაფერი შეიძლება მაისის ბოლომდე გაგრძელდეს. რამდენად გაუძლებთ ჩვენ მოქალაქეები ამას? კი ბატონო, ანუ შეზღუდვების საკითხზე რო გითხრათ, ჩვენ გირჩი თავიდანვე წინააღმდეგი ვიყავით ყველანაირი შეზღუდვის, იმიტომ რომ აქ ფუნდამენტურად იზღუდება ადამიანის თავისუფლება, მის გადაადგილების უფლება, ეკონომიკური საქმიანობის უფლება თუ ას შემდეგ და ას შემდეგ. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ მიგვაჩნია სწორად არანაირი სახის რეგულაციები და პირველივე დღიდან ვთხოვთ ხელისუფლებას, რომ იქნებ როგორმე, მაგრამ ნუ შეაყარე კიდე ერთ ამბავია. თუმცა უკვე მოცემულ სიტუაციაში კი ვიდრე აი ამ რაღაცა ცერცვაძეს კომენტარს გამოვეხმაურებოდე ვიტყვი რომ საქართველოს უკვე რაც გვაქვს აი ამ რეგულაციით არ არის კანონიერი მიუხედავად იმისა რომ ეს რაც არის კანონიერი ის არ კანონიერია მაგრამ რაც არ არის კანონიერი ხო არა კანონიერია 362 დადგენილების თანახმად მოქალაქე ვალდებული არის რომ სიგურულად როგორც ღია ასევე დახურულ სივრცეში იაროს პირბადით, მაგრამ სანქცია მხოლოდ და მხოლოდ კანონმდებლობით გათვალისწინებული არის დახურულ სივრცეში. აქედან გამომდინარე, ღია სივრცეში ადამიანების დაჯარიმება არის არასამართლიანი. თვითონ თავისავე დაწერილი კანონებით და წესებით და რეგულაციებით და ჯანდაბით თვითონვე არასამართლიანად თამაშობენ თავად თამაშს. თავის წესებით არასამართლიანად. ეს ერთი. მეორე ავიცი ეს მინდა იცოდეს ყველა მოქალაქე მე ხავ ვინც გვისმენს და მე ამ სულ ამბობ რომ ეს არის უსამართლოდ დაწერილი ჯარიმები. არა, დახურულ სივრცეში უსამართლოდ დაწერილი, მაგრამ ამათი აღებული კანონით ეს უფრო უსამართლოა. ეხლა რაც შეეხება ზოგადად თქვა ნდობის საკითხი გვაქვს რა. როდესაც პატა იმაძე თენგიზ ცერცვაძეს და კიდევ ბევრი ადამიანი გამოდიოდნენ და ამბობდნენ რომ გარეთ ღია სივრცეში პირბადის ტარებას არ გააჩნია შინაარსი.
ოკეი, გავიგეთ. ახლა როდესაც გამოდიხარ და ამბობ, თან არ ამბობ, რომ შემეშალა, შევჭდი, ახალი ფაქტობრივი გარემოებები გამოიკვეთა და ახლა გეუბნები, რომ გარეთაც გაიგეთ. არა, ამას კი არ ამბობ. ახლა მეუბნები, რომ აუცილებელია საერთაშორისო. შედარებით მაშინ ახლა მაშინ შეცდი, როცა ერთსა და იგივე მოვლენაზე დიამეტრალურად განსხვავებული რაღაცას მეუბნები, რომელი დავიჯერო, ის თუ ეს, ესე იგი ნდობა, მე შენთვის ნდობა აღარ მაქვს. მე მეორე ეს არის ადამიანების სახელმწიფოს უნდა ქონოდა კიდე სულ ყველგან მომხდომას და ხაც გავიმეორებ რეკომენდატორის ფუნქცია რომ მოქალაქეებო არის ესეთი ვირუსი გადადის ამ გზით ვრცელდება ასე იწევს ამას და გირჩევთ და რეკომენდაციას გაძლევთ რომ აი ესე მოიქცეთ და დანარჩენს უკვე თვითონ ადამიანები მიხვდებოდნენ თვითონ და ადამიანები განსაზღვრავდნენ აწოდაწოდნენ იმ შიშს რაც შეიძლება და გამოეწვია ამას და ასე ჩვენ ხო ხა როგორც ექიმი გიპასუხებ მე მიმუშავია COVID პაციენტებთან და ისეთი სიტუაციაა რომ როდესაც ისე არის შეშინებული საზოგადოება და დაპანიკებული და დაწყებული იმით რომ პატაიმნაძემ რო თქვა რომ ესე რომ კუბოებს რომ დავითვლითო კი ანუ ისე არის საზოგადოება შეშინებული რომ აი წარმოიდგინეთ როდესაც ადამიანი ნებისმიერი ჩივილის გამო ნებისმიერი აი სეზონური გრიპები არსებობს ხო კორონა ხო არ არის ყველაფერი რაც არსებობს ახლა ხო ნებისმიერი ჩივილის გამო რეკავს სასწრაფოში ისტერიაშია სასწრაფოს ბრიგადა როცა მიდის ანუ ფიზიკურად არ შეუძლია რომ არ წამოიღოთ ისეთ რა დღეში ადამიანი ეს ფსიქოლოგიურად კი ხო და კითხვა მაქვს ეს რამ გამოიწვია ეს ხო გამოიწვია აი მისტერიულმა შიშმა რომ აი ესე მოგივა და ესე მოგივა თან ჩვენ ხო ვერ გავუძლებთ ამას აი ამბობენ ხოლმე რომ დასავლეთის სკოლას ხო ესეა და კი ბატონო დასავლეთის ესე იქაც არასწორია რომ ესეა ნუ რადგან დასავლეთი ხო არნიშნავს რომ სწორია იქაც არასწორია და დასავლეთის მოქალაქე რო იყო მე ვიტყოდი რომ იქაც ვიტყოდი არასწორია მაგრამ მე მეორე ამბავია გარდა აი ამ პრინციპული საკითხისა ჩემთვის პრინციპული საკითხია გარდა ამისა ამას ლოგიკური მიზეზი შედეგობრივი კავშირები არ გააჩნია კაცო ხა დასავლეთი იმას აქვს ისეთი ეკონომიკური საშუალება რომ ამას გაუძლებს ჩვენ ვერ გავუძლებთ ამას ხო შრომის ინსპექცია როდესაც გაუქმო კახაბენდუქიძემ და ნუ ძალიან კარგად უქნია რომ გაუქმო და ახლა რომ ისე ამათ შექმნეს და გააკეთეს თავიდან ხო შრომის ინსპექტორები რომ გამოდიან და არის ეგეთი ფერაძე სახელი აღარ ბეკა ფერაძე გამოდის და გვახარებს დახეთ ანუ გვახარებს რომ ამდენი ბიზნესი გაჩერდა ამდენი ბიზნესი ამდენი 1000-იანი ჯარიმები დაუწერეს გვახარებს თან ჩვენ ვუხდით ამას ფულს იმაში რომ ფულის გეთება ხალხს აუგზავნონ ხეპას ხო ვუხდით ამ ადამიანს ჩვენ ამაში ვკირავთ ესე იგი ხო და ეს ხო მარაზმია რა არის გასახარდ მე მეორე საკითხი კიდე ეს აი თქვენ გახსოვთ პირველი ლოკდაუნი რო იყო თბილისში რო ჩაიკეტა 2 დღით ადრე თქვეს და ხალხი მიაწყდეს კოლონა არ ჩერდებოდა თბილისის გასასვლელთან ხო და ეხა ამან როდესაც კონცენტრაცია ვირუსის უფრო მეტი იყო თბილისის დედაქალაქში და ადამიანები გავიდნენ დედაქალაქში და სწორედ აი ამის გამო რომ შეეშინათ აქ დარჩენის ლოკდაუნის ხო რამდენიმე ხნით იკეტებოდა ამან ხო უფრო გაავრცელა ვირუსი როდესაც წავიდნენ სოფლებში სადაც მაგალითად თერმომეტრი შეიძლება არ არსებობდეს სიტუაცია აი მაგალითად როდესაც ადამიანებს ცხოვრებისთვის დრო შეუზღუდეს ჯერ 9 საათამდე მე ჯერ 10 საათამდე, მე 9 საათამდე, მე 7 საათამდე რომ მაღაზიები, ანუ ამან ხო რიგები გამოიწვია. თან გეუბნები რომ თავშეყრას მოერიდეთო. თურმე თავშეყრა არ შეიძლება გარეთაც. და აი ამ გარეთ რომ თავშეყრას ძალით აჩენ, მაღაზიებთან დაფთქდა რომ რიგი დგას. 10 და 20 კაცი რო დგას. ეს თან თუ გჯერა რომ ეს ვირუსი იწვევს და ამის გამო ადამიანის პირბადის უტარებლობის გამო ესა ატარების გამო აჯერებენ შენ რატო აკეთებ ამას ანუ რა ქუჩებს რო რეცხავ ქუჩებს რო რეცხავ ვირუს რესპირატორის ქუჩების რეწვით ებრძვი რაღა უნდა თქვა საერთოდ ხო ანუ ეს ხო ნიშნავს იმას მადლობა ეს ხო ნიშნავს იმას რომ ან საერთოდ გონზი არა ხარ საერთოდ რას აკეთებ და როგორ აკეთებ და ან კიდე ძალიან აზარტში ხარ და გვეკაიფები რა და ნუ რა ვიცი ახლა ეს საზოგადოება უნდა გადაწყვეტოს საბოლოოდ რა თქმა უნდა ყველაზე პირველი არის მე ჯანმრთელობა და მე პირადად როგორც ექიმი ყოველთვის ვამბობ რომ პირბადე უნდა გავიკეთოს დაუშვათ თქვენება ხო ამაზე თქვენზე იძულების მეთოდები არ უნდა მოქმედდეს თორე კი ბატონო გიორგი ნიკაც და ლაშაც უფრო პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები არიან და თქვენ ხართ არასამთავრობოს წარმომადგენელი ხო აი როგორ ფიქრობთ და აპირებთ თუ არა დაუშვათ შეუერთდეთ იმ ადამიანებს რომლებიც ალბათ მომავალი კვირიდან უკვე ინტენსიურად დაიწყებენ მუნიციპალური ტრანსპორტის აღდგენის
მოთხოვნას. აუცილებლად აი ამ ერთი მაგალითიდანაც თუ შეგიძლიათ თქვათ რომ ქვეყანაში არის შერჩევითი სამართალი, რადგან თქვენ გადაადგილდებით, იმიტომ რომ ყავთ მანქანები, მაგრამ ადამიანები, რომლებსაც არ ყავთ ეს მანქანები და არ შეუძლიათ გადაადგილება, ფაქტიურად პატიმრობაში არიან, შიდა პატიმრობაში არიან და იგივე შეიძლება ითქვას ბავშვებზეც. კი, თლიანად ლოკდაუნი არის შერჩევითი და არასწორად არის ეს ყველაფერი დაგეგმილი და განხორციელებული. მარტივად მოვიყვან თურქეთის და დუბაის მაგალითს, რა, სადაც აბსოლუტურად ყველაფერი მუშაობს, მაგრამ არის კონკრეტული შეზღუდვები, მაგრამ აზრიანი შეზღუდვები. ჩვეულებრივად შეიძლებოდა ეს შეზღუდვები არ ყოფილიყო ესეთი ფორმის, როგორი ფორმისაც ახლა არის, კონკრეტულად ვიტყვი მუნიციპალურ ტრანსპორტზე შეეძლოთ დაემატებინათ ხაზებზე ავტობუსები და მოკლე გაჩერებებზე რა დაემატებინათ ის ავტობუსები და მხოლოდ დასაჯდომი ადგილები შეეცოთ რა და არ იქნებოდა შესაბამისად ეს ბევრი ხალხი გადაჭედილი ავტობუსები და გავრცელება უფრო იქნებოდა შეზღუდული. იგივენაირად შეეძლოთ ბიზნესებთან მიმართებაში გაეკეთებინათ. მაგალითად ევროპის რამდენიმე ქვეყანაში არის ეს, იგივე გერმანიაში, იგივე ავსტრიაში და კიდე რამდენიმეში, რომ მაგალითად კაფე-ბარები მუშაობს დილის 10-დან 3 საათამდე. არის დისტანცირებულად მაგიდები, მაგრამ მუშაობს. ანუ ბიზნესი არ ჩერდება. შეზღუდულად მუშაობს, გასაგებია ის არ მუშაობს, თელი რამის აღამოსაც და მუშაობს. ანუ იმ ადამიანს საშუალება ეძლევა რომ რაღაცა თანხა გამოიმუშაოს, შეინახოს ის თავისი ბიზნესი, გასცეს თავის თანამშრომლზე ხელფასები და ასე შემდეგ და პლუს ბიუჯეტში შეიტანოს გარკვეული თანხა. მაგრამ აქ ყველაფერი უტვინოდ ხდება. ყველაფერი გააჩერეს აბსოლუტურად, ყველაფერი დაკეტეს, გახსნიან ერთი დღით, დაკეტავენ 3 დღეში, ეს უარესია ბიზნესისთვის, იმიტომ რომ ისეთი დიდი ბიზნესები, როგორც არის რესტორნების ქსელები, მაგალითად, სასტუმროები, როცა შენ გეუბნებია, რომ იხსნები კონკრეტულ რიცხვში, შენ ემზადები ამისთვის დამატებითი ხარჯი გაქვს, დამატებითი გაწევს ყველაფერი აბსოლუტურად ხრებზე და შენ რომ პირში ისევ გკეტავენ ეს არის ფაქტიურად ბიზნესის სიკვდილი. რაც ესენი ალბათ აქეთკენ მიდიან, რა მე ვფიქრობ რომ აქეთკენ მიდიან. ასევე დავეთანხმები ნიღბებთან მიმართებაში რა. პირბადის ტარება მამათივე დაწერილი კანონით არის რომ დახურულ სივრცეში უნდა გეკეთოს და არა ღია სივრცეში, მაგრამ ღია სივრცეში ეს ნებაყოფლობითი უნდა იყოს ჩემი აზრით და ამაზე ჯარიმები არ უნდა იწერებოდეს რა. საერთოდ ჯერ ხო შემოწმება არ მიდის. ვინ დახურულ სივრცეში როგორ დადის როგორი დისტანცია ეს საერთოდ არ ხდება, იმიტომ რომ არა. დახურულ სივრცეში ნებაყოფლობით უნდა იყოს უკაცრავად მოყვანტეთ, იმიტომ რომ ორ სიტყვას ვიტყვი, წარმოიდგინეთ მაღაზია, სადაც ჩვენ ხო ანუ ჩვენ საზოგადოებაში ვართ, სადაც ეშინიათ ადამიანებს კორონავირუსი და წარმოიდგინეთ თუ სახელმწიფო არ ჩაერევა ამაში როგორ დაალაგდება ეს სიტუაცია. მაღაზია არის, სადაც ადამიანები, უბნის მაღაზია, სადაც ადამიანები შედიან, ყიდულობენ და ვიღაცა ადამიანებს არ უკეთიათ ნიღაბი. ამაზე უკვე თვითონ მაღაზიის მეპატრონე და მენეჯმენტი აიღებს იმაზე პასუხისმგებლობას, რომ იმის გამო რომ კლიენტი არ დაკარგოს, და ამას და არეგულირებს თვითონ, ამას არ ჭირდება სახელმწიფოს რეგულაციები, ხო? ეს იმისი არ იყოს ჭიჭიკიას უთხრეს რომ სამსაკავშიროს ხიდან გადახტომა აიგზავნოდა მიჩენ ფეხები კითხავ რომ გადახტა მე ხიდი ჭიჭიკი ეგრე მოგვდის ჩვენს ეხლა ეს ხო ღიზიანდება როცა ანუ შენ თვით როგორ შეიძლება რაც შენ ყველაზე აგიყვარს შენ ცხოვრება შენ სიცოცხლეა ამაზე გეუბნებიან რომ შენ არაფერი არ იციო ჩვენ უფრო გიყვარ ხარ შენ ვიდრე შენ გიყვარ შენ თავიო და ამაზე ბრაზდები ხაბარ აი კომენდანტისაც გამოყოფილე რა აბსოლუტურად ვხვდები რატომ უნდა იყოს შეზღუდული საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება ამ დროს კორონა აფთარი ხდება და ქუჩაში დაძრწის და ეძებს ხალხს თუ როგორ აი ვერ მივხვდი კომენდანტის ასრს და შინაარსს რა. ვიტყვი რომ კომენდანტის საათის დროს ქალაქში ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობს და თუ აი ამდენ ადამიანს მოძრაობს, ხო, ეს ახლა ნარუშილოკების თემა საკითხია. რატომ კეტავს სხვა? ეგ ლოგიკა არ არის, ეგ არის შერჩევითად, აი მე ვარ ამის შინაური და მე მაგვსაშო. აი ეს არის მეტი არაფერი. აი და ლაშა ბოლოსკენ რომ წავიდეთ, აი მაინტერესებს ხალხი მართლა ძალიან ელოდა, აი 18 მარტს, როდესაც გაიხსნებოდა ეს მუნიციპალური ტრანსპორტი. ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან ჩვენი თანამოქალაქეები, პირადად ჩვენც ნამდვილად გვიჭირს გადაადგილება, რამდენ ხანს გავწლებთ?
და აი როგორ ფიქრობ, თუ მართლა პირველ თებერვალსაც არ ამუშავდა ეს ტრანსპორტი, რა ეშველება აი ამდენ ადამიანს? მეთანხმები, ძალიან მძიმე სიტუაციაშია სამწუხაროდ ქვეყანა. ეკონომიკა ნადგურდება პირდაპირ, ახლა დღეს მე ვკითხულობდი, სასტუმროების პატრონები იხვეწებიან, უბრალოდ გვითხრით, ნამდვილად შეგვიძლია მივიღოთ ჯავშნები პირველი თებერვლიდან თუ არ შეგვიძლია რომ შიმშილით ვიხოცებით აღარ შეგვიძლია ამ ხალხს ვერ იხდიან კრედიტებს ვერ იხდიან ვერაფერს ვერ იხდიან თავრობა დაეხმარა იგი ყველას არ დაეხმარა იმას ვის თავისი ახლობლები იყო შერჩევითია ყველაფერი ვის ჩაურეცხეს ფული ამოიღეთ ის ხალხი მე ყველა ოცნება შეწირა არჩევნებისას აქეთ თანხები ყველანი უბრალოდ თავისი ახლობლები ზაქარია ხუცნაშვილების და მაგათნაირები ბიზნესები ყველა აბსოლუტურად და მართლა შერჩევით დაეხმარა ყველას და სასტუმროებსაც უნდა და გინდას რესტორნებს რა პრობლემაა ყველას აინტერესებს ხელისუფლების არა ხინკალი მომენატრა ხო თუნდაც და გამოიძახებდა არა სასტუმროებს გამოძახებულია აი იცით რა არის მართლა ხო ხელისუფლებას რო სიტყვას რო ამბობს ამ სიტყვას ხო უნდა ენდოა რა ადამიანი ხო ხელისუფლება რისთვის ყავს რომ რაღაცაზე მე აფუძნებს შენს მომავალ ნაბიჯებს თქვა იღებს კლიენტებს სტუმრებს და ასე შემდგომ ამ ხელისუფლების სიტყვას ვერ ენდობი დობა არის ნულოვანი დღეს სიტყვიან რომ თქვა 1 თებერვალს გაიხსნება 1 თებერვალს აღმოჩნდება რომ თქვა 1 მარტს გაიხსნება და ასე შემდგომ ანუ დობის ფაქტორი ხელისუფლების მიმართ არის ნულამდე დასული ამან გამოიწვია ის კრიზისი რა კრიზისით შესულები ჩვენ მარტო ეკონომიკური კრიზისი ხო არის ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი ხალხი მშიერია აი მე პირდაპირ ვხედები ხოლმე ჩემს იმაზე ვაჟას შავილას გამზირზე და პირდაპირ დანომრილი აქვს ხალხს ნაგვის ურნები წარმოიდგინეთ და ეს ამისია ის იმისია რაღაცებს იქ პოულობენ ამას ჭამენ სახში მიებთ აი ესეთ მდგომარეობაშია ხალხი მისული და რაზეა საერთოდ საუბარი წარმოგიდგენიათ რესტორნის პატრონს რომ იმის კრედიტის გადახდა აღარ შეუძლია უკვე და თვითონ არის უკვე ფაქტობრივად ჩიმჩილის პირას მისული სხვაზე როგორ შეიძლება საუბარი არა ანუ ამათ პროგრამული პოლიტიკა იცით აი მაისში გახსნეს ხალხმა ცოტა იმუშავა ნოემბრამდე გააჩერეს შიფშილს არ დაიხოცეს ხო ანუ ხალხი გააჩუმეს ეხა შეიძლება 1 თებერვალს გახსნა მე ხო მაგრამ ეს ეტაპობრივი გახსნა იქ ხო ანუ გახსნიან მე იტყვა უიდე და მოიმატა ეს ხალხი 1-2 წელი წაიმუშავებს რომ ჩუმად რო იყოს და დაკეტავენ ისევ თან ძალიან ისინიათ ხალხის გარეთ გახსნა აი გეტყვით რისი ბრალია ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ ეხლა მოგახსენებთ სამწუხაროდ ჩვენ ხელისუფლებაში ყავს არაპროფესიონალები მენეჯმენტის არ მწოდნე ხალხი გახარია რომ ვამაყობდა რომ აი როგორ ამბობდნენ ნომერ პირველი კრიზის მენეჯერი რომელი ნომერ პირველი კრიზის მენეჯერია ქვეყანა ჩვენი ქვეყანა დღეს არის ალბათ ბოლო იმასთან კორონასთან ბრძოლაში იმის იქით ალბათ არ იქნება სახელმწიფო რა მე რომ ნახე სტატისტიკებს საშინელი მდგომარეობა ყველგან უმჯობესდება სიტუაცია ეტაპობრივად ჩვენთან უარესდება ეს არის ნომერ პირველი კრიზისი ხავად ოპოზიციის და საზოგადოების ბრალიც ხომ არ გეჩვენება ეხლა ყველანი გადასულები არიან ვინ შევა პარლამენტში ვინ არ შევა პარლამენტში და ამ დროს ის პრობლემა რაც სრულიად საზოგადოებას აწუხებს რჩება მიღმა ხო აი მე მინდა თქვენთან ერთად ეხლა მიმართ პოზიციასაც ოპოზიციასაც რომ აი გავიდნენ სახალხო ბანკთან სადაც უშველებელი რიგია და დავითანხმები გიორგის გავიდნენ აფთიაკებთან სადაც გარეთ არის ძალიან ბევრი ხალხი იმიტომ რომ თითო უნდა შევიდნენ და თითო გარეთ მართლა არ არსებობს კორონა და აი მოусმინონ იქ რას ფიქრობს ხალხი ოპოზიციაზე და რას ფიქრობს ხალხი ხელისუფლებაზე. ალბათ ტევემედი გავაკდა სულ რაღაცებს მოასვენებს კი. სანამ ჩვენ თვითონ საზოგადოება არ მივალთ იმ საფეხურამდე რომ ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ეს ყველაფერი გამდენამდე რაღაცები არ ორწოს უთქეთი ანუ ის ეხა მე ვიყავი გუშინ ვიყავი ბაკურიანში ერთ-ერთი სასტუმროს მე პატრონი იყო ვიჩ ეხა ამ ადამიანს და ისეთ გაჭირებული სიტუაციაშია უამრავი ვალი აქვს და კიდევ ერთხელ სასტუმროს იმასაკნას აქვს და დაკეტეს და ეს ტირის ადამიანი რა ხო აი ხომ წარმოგიდგენიათ რომ რა კრიზის მენეჯმენტია საუბარი როდესაც ქვეყანაში როდესაც ბიზნესის რომელსაც ყოდას მილიონიანი ბრუნვა და 2 მილიონიანი ბრუნვა ბიზნეს ვერ ეხდიან ქირას ვერ ეხდიან და გადასახადს ვერ ეხდიან რამე
მანეჯმენტზეა საერთოდ საუბარი. თან კიდე მეორე ამბავი, ეს არის იმისი მიზეზი, აი პატიჩანო თქვა და მოპატეთ მე ამაში ვერ დაგეთანხმებით. პროფესიონალები კი არა. სულაც არ მოიჯდეს იქ თავრობაში კაცი, რომელიც გადაწყვეტს მე როდის რა გავაკეთო და რომელი ბიზნესი გავაკეთო და ასე შემდეგ. არაფერი არ არის საერთოდ ეს მანამდე გაგრძელდება სანამ ჩვენ ადამიანები ჩვენ თავებზე არ ავიღეთ პასუხისმგებლობას. სანამ ამათ სადამდე გავუვათ მანამდე სადამდე ვატარებთ გაზდით. აზარტში არიან და რაც არ უნდა თქვა კაცო ხო ადამიანები ვართ რა ადამიანები ბუნება გასწავლებელი ყველგან პოლიტიკაში და მედიცინაში და ყველგან ხო ძალაუფლება ეს მოქმედებს ადამიანებს რა გავაკეთო მივეცით ამ ძალაუფლება და მე ვიგუოთ ან უნდა თქვა ვისწავლოთ და გამოვართოთ ეს ძალაუფლება და სხვას ვისაც დავიჭირ ამდენი აღარ ვიცით ძალაუფლების ხიბლში არის კი აზარტში არიან კი კაცო როგორ არა ხა დავთქვი რომ ეს ყველაფერი ჩვენზე არის დამოკიდებული როდესაც ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ვაძლევთ იმის მანდატს რომ ამ მართოს ქვეყანა შემდეგ უკვე არ უნდა მოვდუნდეთ და სწორედ ჩვენ უბრალოდ ჩვეულებრივ არა გვირჩევია მაგრამ ვაცად ეს კეთი მე მისმენ ხელისუფლებას არ მაქვს მივდივართ ყველაზე ძალიან მძიმე პრობლემაზე რომელსაც ქვია განათლება ხელისუფლებებს არ უნდა ირჩევდნენ პიროვნებების გამო ხელისუფლებებს უნდა ირჩევდნენ გამომდინარე იქიდან ვის როგორი პროგრამა აქვს მაგრამ იცი ამ პროგრამა რა არის კითხულობს საერთოდ პროგრამას უნდა საერთოდ ქართულ ოცნებას პროგრამა მე არ მინახავს მაგათი პროგრამა სანამ ჩვენ არ გავიზრდებით იქამდე რომ ჩვენ პიროვნებები კი არა და ესე ვთქვათ კულტები კი არ უნდა ავირჩიოთ უნდა ავირჩიოთ იდეები და ადამიანები რომლებსაც გამოცდილება აქვთ და ადამიანები რომლებიც წაგვიდგენენ პროგრამას და ამ პროგრამის წარდგენასაც მნიშვნელობა აქვს დაგვისაბუთებენ ჩამოგვიყალიბებენ ისეთ ენაზე რომ გაიგონ. რა თქმა უნდა, პროგრამის წარდგენის დროს ამორჩეულმა აუცილებლად უნდა დასვას კითხვა როგორ. კი, აქ ხო იყო ეს რაღაცებს გქონდათ ხოლმე, მოგონ თქვენ პარტიაში იყო ეს პოპულარული 400 ლარიანი პენსია, მოგონ თქვენ პედლებო. არა, ეგ იყო ნაციონალური. არა, მე როგორც მახსოვს, ხო. ძალაერთობაშია ეს ძველი ხო 2018. ვაშაძის პარტიასაც გქონდა რაღაც ისეთი ხომ ეს სასამართლო პროსტროემები და ეგეთი ისინი. დაპირებებით. ხო, ყოველ შემთხვევაში ეგრეა. როდესაც რაღაცა ეს ხო მართლა იქამდე ჩადის რომ ჩვენ ვიჩევთ ეგეთ საზოგადოებად რა ვქნათ ახლა. მარტო ხელშეკრულებას კი ვაკრიტიკებ კაცო. საზოგადოებასაც უნდა კრიტიკებ, იმიტომ რომ ეგეთ საზოგადოებად, ეგეთ ქვეყანა ვართ. ჩვენ გვინდა ბელადები გვჭირდება, ლიდერები გვჭირდება, აი ღრუბლებს ზესაში რო არიან, ღრუბლებს ზემოთ რო აქვთ, მე ფეხები გამოკიდებული და საამბორებლადაც როგორ ვწდებით. აი ეგეთ ხალხი გვჭირდება ჩვენ ხელშეკრულებაში. სამწუხაროდ ეგეთი ესე ჩამოუყალიბდით, ეგ დაღი დაგვასწრო საბჭოთა კავშირმა და აი რაღაცა იმ განათლების სისტემამ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ადამიანებმა უნდა რაღაცნაირად ფიქრი უნდა დავიწყოთ საზოგადოებამ რომ ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ ხო გარდა იმისა რომ სახელმწიფო ჩვენ გვართმევს ფულს, გარდა იმისა რომ სახელმწიფო ჩვენ გვართმევს თავისუფლებას. სახელმწიფო ჩვენ გვართმევს დროს. ჩვენ ცხოვრების დროს გვართმევს. ანუ წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რამდენი ადამიანი კარგავს დროს, რამდენი ადამიანს უფრო მეტი დრო დაჭირდება სამუშაოში რომ სახელმწიფო მუშაობაში გაატაროს რომ სახელმწიფოს იდიოტური რეგულაციების გამო წამოკიდებული ვალდებულებები გაიზრდოს, თორე დაეჭერენ. ხო და აი ეს არის დროის ამბავია და მაგრამ ამაზე არ ვფიქრებთ ალბათ ისე ვიქნებით რა ვიცი. ხო და ეს ზუსტად ჩვენი განაცემის დროც ამოიწურა ახლა და ალბათ იქამდე ვიქნებით მასზე, როგორც ამბობ ნიკა, სანამ თითოეული ჩვენგანი არ მიხვდება რომ ეს ქვეყანა არის ჩვენი და ქვეყნის მთავარ მამოძრავებელ ძალას წარმოადგენს სწორედ ხალხი. ჩვენნაირი უწოდებრივი ხალხი, ეს უნდა მიხვდეს, ამას უნდა მიხვდეს თითოეული ჩვენი მოქალაქე. მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენი სტუმრები, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ნიკა მოსიაშვილი, გიორგი შევაშიძე, ლაშა დიაროვი, ეს იყო გადაცემა თემა და მე კიდევ ერთხელ მინდა მიმართო ჩვენს ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც რომ აუცილებლად გაიარეთ ხალხში და მოისმინეთ იმ ადამიანების ხმა, რომლებიც ქუჩაში ფეხით გადაადგილდებიან და რომლებმაც არ იციან ხვალ რა აჭამონ თავიანთ შვილებს. მადლობა რომ გიყავით.